გაქვს. The sub amendment. The vote is open. 10 was adopted. აბა რას ხედავთ აგრესიულ ჩემს განცხადებაში? მე ვამბობდი რომ მეცხრე არხი და მისი შეკითხვა რომ არა კორექტულია და მე მაწუხებს პირადად რომ პრემიერ-მინისტრთან კავშირშია ტელევიზია და კარგი გამოსავალი მქონდა ნანახი რომ ჟურნალისტები არ დაჩეინებდნენ ქუჩაში და მთელი აპარატურა და რაც კი არსებობს და მეცხრე არხი ყველაფერს ჩუხნიდა პირველ არხს. რა იყო მაშ აგრესიული მე ვერ გამიგია. Ну, რაც ხდება დღეს საქართველოში გასაგებია რომ ისევ სიცრუის გატანას ახერხებენ ნაციონალობრივ და სამწუხაროა რომ ევროსაბჭოში შეიტანეს ეს სიცრუე ჯერ კიდევ ახერხებენ მოტყუებას ევროპელების და ამერიკელების, მაგრამ ძალიან ცოტას და ძალიან უმნიშვნელო საკითხებში. ესეც მალე დასრულდება. მე კიდევ ერთხელ ვიმეორებ, რომ საზოგადოებრივმა უწყებებს არც ერთი წამით არ შეცვლია ხელი მუშაობაში, არც ერთი გადაცემა არ შეფერხებულა, არც ერთი მიმართულებით არანაირი პრობლემა არ ყოფილა. დღესაც გრძელდება საზოგადოებრივმა უწყებებზე შემოწმება და მე ვერ ვიტყვი, რომ ეს არის რაღაცა ფორმა, რომელიც მიუღებელია საზოგადოებისათვის.